ქართული ნარკოპოლიტიკა, არსებული გამოწვევები, კანონმდებლობა, საზოგადოების დამოკიდებულება პრობლემის მიმართ, დეკრიმინალიზაცია, ლეგალიზაცია თუ სარფიანი ბიზნესი. ამ და სხვა მნიშვნელოვანი თემებით წარმოგიდგენთ კახა კვაშილავას საავტორო გადაცემას ნარკოპოლიტიკა. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მშვენიერებო, რადიო საქართველოს ხმა 7-9 წარმოგიდგენთ კახა კვაშილავას საავტორო გადაცემას ნარკოპოლიტიკა. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მიმდინარეობისას შეგიძლია დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 792-202-303 და ჩვენი გადაცემის სტუმარს დავუსვათ კითხვები. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ქართული სალომე ფანჩიკიძე, ფსიქოთერაპიის სახლი კამარას ფსიქოლოგი. მოგესალმებით, სალომე. მადლობა მოსვლისთვის, რომ დრო გამონახეთ ამ ისე თქვა დატვირთულ გრაფიკში. პირველ რიგში ჩვენი დღეს გადაცემის თემა დღეს ჩვენი მსმენელებისთვის ცნობილია, ზოგადად საუბრებს ციკლურ დამოკიდებულების სინდრომზე, ნარკოტიკების მომხმარებლის ქცევა, მათ საზოგადოებასთან ურთიერთობა, შესაბამისად გარესამყაროსთან მათი ურთიერთობა და ასე რომ იმ კონტექსტში, რაც ისე ვთქვათ ფსიქოლოგისთვის, რაც რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური მიმართულებით იქნება ჩვენი და ჩვენი მსმენელებისთვის საინტერესო. პირველ რიგში მე დღეს ერთად კითხვებზე გადავედოთ, მაინტერესებს ეს კამარა შესახებ პრობლემის სიტყვა უთხრათ, რა საქმიანობა. კამარა ეს არის ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ცენტრი, რომელიც მუშაობს ძალიან კონკრეტული მიმართულებით, ანუ აქვს კონკრეტული პროგრამა, რომლითაც მუშაობს. მიმართულება, რა თქმა უნდა, ბევრი გვაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში თვითონ თქვათ მავნენი თვირებებზე დამოკიდებულ პირებისთვის როგორც მუშაობთ, ეს არის ძალიან კონკრეტული პროგრამა, რომელიც არის ჩამოტანილი, ასე ვთქვათ, ამერიკიდან, ნიუ-იორკის ბელვი ჰოსპიტალიდან, რომელიც ჩვენმა პროგრამის ხელმძღვანელმა ნათია ფანჯიკიძემ ჩამოიტანა საქართველოში და ადაპტირება გაუკეთა აქაო რეალობასთან. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩვენს რეაბილიტაციის ასე ვთქვათ პროცესში ან პროგრამაში არის ის, რომ ის არის მულტიდისციპლინარული მიდგომა, მულტითერაპიული მიდგომა, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ანუ ბევრი სხვადასხვა ტიპის თერაპიების კომბინაციით ხდება მუშაობა ერთი და იგივე საკითხზე, ამ შემთხვევაში ნარკოდამოკიდებულებაზე. რატომ ვირჩიეთ ზუსტად ეს პროგრამა, რატო არის ის და თვლით, რომ არის ყველაზე ეფექტური ამ შემთხვევაში რეაბილიტაციის კუთხით? იმიტომ რომ ერთის მხრივ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ თვითონ დამოკიდებულებაზე, ეს არის ერთის მხრივ თქვა ქცევითი აშლილობაც, ხო, როდესაც დამოკიდებული ხდება ქცევითად ადამიანი, მაგრამ მეორეს მხრივ მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა და ფაქტორები, რაც არის განპირობებული და რითითაც არის განპირობებული შემდეგ ეს დამოკიდებულება, აი ზუსტად ამაზე ვმუშაობთ ყველაზე მეტად. ეს მოდელი, რაზეც თქვენ მუშაობთ, ეს ჯერ არ იყო აპრობირება თქვენი, ესე ვთქვათ, ორგანიზაციის მიერ მოხდა თუ რაიმე? ეს მუშაობდა ნიუ-იორკში ბელვი ჰოსპიტალში და საქართველოში არ იყო ამ სახით. პრინციპში მსგავსი დაწესებულება საქართველოში, როგორც კამარა მუშაობს, მეგონი ასეთი ტიპის რეაბილიტაცია არ არის ნამდვილად. და განსხვავება ზუსტად აი ეს არის, აი ამ მიდგომაში ზუსტად, როდესაც ამდენი მოდულით მუშაობთ, ხომ ჩვენ მუშაობთ ძალიან ბევრ დონეზე ადამიანის ფსიქიკის, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, რომ როდესაც ნარკოტიკების მოხმარება იწყება და ეს ყოველთვის იწყება ძალიან ადრეულ ასაკში, პიროვნების ძალიან მნიშვნელოვანი განვითარების შეფერხება ხდება აი ამ ეტაპზე, მითუმეტეს როდესაც თინეიჯერობა, ასე ვთქვათ, გარდატეხის ასაკი არის ის პერიოდი ადამიანის, როდესაც უნდა იწყება და უნდა მერე მოხდეს დასრულება ადამიანის განვითარების. ანუ რამდენად გაზომვადია, მოდი კითხვა გავაგრძელოთ, რამდენად გაზომვადია თქვენი საქმიანობის შედეგები? შედეგები როგორი არის, ისე ბატონო კახა, რომ რაღაც მომენტში ეხა ცხადია, კვლევა უნდა არსებობდეს, რომლის გაკეთებაც ძალიან რთული არის, მართალი რომ გითხრათ სპეციფიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ როდესაც ადამიანები შემოდია ჩვენს ცენტრში, ხო, როდესაც ისინი ტოვებენ ცენტრს, ასე ვთქვი, ტოვებენ თავის წარსულს ამ ცენტრთან ერთად, ძალიან რთულია მიადევნო მათ შემდეგ პერიოდში. შემდეგ, ხო, და ვთქვათ, ხოვო ისევ ჩართულობა თუნდაც რაიმე ტიპის კვლევაში ან მუდმივად ასე ვთქვათ უყურებდნენ მის შედეგებს, რამდენი ხანი გრძელდება ეს რემისიის პერიოდი და ასე შემდეგ. ამიტომ ინტერვენცია რამდენ
ძალიანაც გამართლებული არის. ეხლა ეს ჩვენ თუ შეგვიძლია ეს თქვა, რა თქმა უნდა, უფრო ჩვენი პირადი კონტაქტების კონტაქტებზე დაყრდნობაზე, რაც გვაქვს ამ ადამიანებთან, იმიტომ რომ ისინი ძალიან დიდ დროს ატარებენ ჩვენთან, რა თქმა უნდა, პირადი ურთიერთობები წყალიბდება აქედან გამომდინარე მათთან და მით უმეტეს ამ სოციალური ქსელის ეპოქაში უფრო გვაქვს ესეთ პირადი ურთიერთობა, კერ კონტაქტი და თვალის დევნების საშუალება მათ ცხოვრებაში. პირადი კონტაქტებით ადევნებთ თვალყურს, პირადი კონტაქტებით უფრო ადევნებთ, ვიდრე რაიმე ტიპის კვლევით, რომელიც ძალიან რთულია რომ აწარმოო ამ ტიპის პაციენტებზე. ხო. სალომე, უფრო კონკრეტულად უფრო მაინტერესებს უკვე დამოკიდებულების სინდრომი, რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? ჩვენ კონკრეტულად მუშაობთ ფსიქოლოგიური დამოკიდებულებაზე და არა ფიზიკურ დამოკიდებულებაზე, იმიტომ რომ ფიზიკური მოკიდებულება დამეთახმება ყველა ექიმი, რომ ძალიან ადვილად შეიძლება რომ მოიხსნას ორი კვირის განმავლობაში დეტოქსით, გაკეთდეს გადასხმები, ასე ვთქვათ, და ორგანიზმი განთავისუფლდეს ნივთიერებისგან. მაგრამ მეორე სიმხრე უკვე მოდის შემდეგ, აი ეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. და რაც წეღა მილაპარაკე, ეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება ზუსტად არის აი ამაზე აგებული, რომ ადამიანი როდესაც რაღაცა განვითარების წვეტას აკეთებს რაღაც ეტაპზე ცხოვრების და ნებისმიერი მისი შემდგომი პერიოდი ნიშნავს, რომ მას აბსოლუტურად გამოტოვებული აქვს თავის ცხოვრებაში ეს განვითარება. და როდესაც ძალიან ხშირად ჩვენთან არიან ხოლმე ცენტრში და ჰქონია თქვა სტაჟი 20 წლიანი ნარკოტიკის მოხმარების მაგალითად, ხო, და პირველად არიან გამოფხეზლებულები დიდი ხნის განმავლობაში. აღმოჩნდება ხოლმე ისეთი რაღაცები, რომ ელემენტარული კომუნიკაციაც კი მათ არ ქონიათ ბევრი წელი სიფხიზლეში. ამიტომ ისეთი პრობლემების წინაშე დგებიან, როგორც არის ელემენტარული დიალოგის წარმართვა ადამიანთან. და თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა როდესაც ადამიანი თქვათ 30, 40, 50 წლის ასაკში გადაწყვეტს, რომ იყოს ფხიზელი და ამხელა პერიოდი თავისი ცხოვრების აქვს, ასე ვთქვათ, გაფანტული არ არის მთლად ყველაფერი, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეფერხებული, დაპაუზებული, ასე ვთქვათ. შემდეგ დაიწყოს რაღაცა ცხოვრება ახალი ფურცლიდან იმ გაგებით, რომ სიფხიზლეში ისწავლოს დამეგობრება ადამიანებთან, ისწავლოს გართობა, სიხარულის შეგრძნებები დაიბრუნოს, იმიტომ რომ თვითონ ხო ნივთიერებები, რომლებსაც ისინი მოიხმარენ, ეს არის პრინციპში რაშვება, რომ ერთის მხრივ ორგანულად აზიანებს ტვინს და მეორეს მხრივ ის ცლის ამ ჰორმონალური ნივთიერებებისგან ტვინს, ანუ მეტაბოლური სისტემა ტვინის, რომელიც ბუნებრივად მოქმედებდა, არის აბსოლუტურად არეული და მათ ბიოლოგიურ დონეზეც კი არ აქვს რაღაცების შესაძლებობა, უნარები გამომუშავებული. აქედან გამომდინარე ის დაპაუზება, რომელიც მოხდა, ხო, უნდა აღიდგინონ შემდეგ პერიოდში. და ძალიან ხშირად ჩვენ კამერას ცხოვრების სკოლასაც ვეძახით, იმიტომ რომ პრინციპში თავიდან იწყებენ ადამიანების სწავლას, როგორ იცხოვრონ. და ის, რაც ჩვენთვის აბსოლუტურად ბუნებრივია და მოხდა განვითარება ჩვენში, იმ ელემენტარული უნარების თუ ასე შემდეგ, და რაც ვთქვათ, გზადაგზა კიდე შევიძინეთ და დავამუშავეთ და ასე შემდეგ, მათთვის ეს ყველაფერი არის სირთულე. სამ ერთი კითხვა მინდა დავსვა. ტოლვაც ხო ფსიქოლოგიური, რა თქმა უნდა, ხო, და ეს იწება ვიდრე ჩამოყალიბდება აშკარად ვიდრე კიდება ვიდრე გაცდება მანამდე ტოლვაც ხდება ნარკოტიკის. ეს უცნობად გამოსავლენი პროცესია. როდის იწყება ეს და როდის შეიძლება ამ ეტაპში დასაჭირო ტოლვის მომენტი, შემდეგ მიდრეკილება, რომელიც უკვე რეალურად ხდებაში განხორციელდება, ხო, მაგრამ თავდაპირველად ჩემს აზრით ჩდება ტოლვა. ანუ ძალიან ძნელი გამოსავლენია ჩემი. არც ისე ძნელი გამოსავლენია, ახა ეხა გეტყვით რატომ? იმიტომ რომ როდესაც ჩნდება სურვილი, რომ ის ნივთიერებები, რომლებსაც ისინი მოიხმარენ, თქვა, აი ავიღოთ მოზარდობის პერიოდი, ხო, როდესაც პირველად ხდება შეხება რაიმე ნივთიერებასთან, იქნება ეს მარიხუანა, იქნება ეს ალკოჰოლი თუ ნებისმიერი სხვა ნივთიერება. როდესაც ისინი გასინჯავენ ამ ნივთიერებას, ხო, დამერწმუნებით ალბათ, რომ ძალიან ბევრი ბავშვი სინჯავს, მაგრამ ყველა არ ხდება დამოკიდებული. ესე იგი, რა არის მიზეზი, რომ სხვა ხდება და მეორე არა? ძალიან ხშირად ეს ნარკოტიკი შეიძლება და ეს ნივთიერება შეიძლება გახდეს მისთვის მაგალითად შვება. იმ კუთხით, რომ ის პრობლემები, რომელიც მას
განუვითარდა და გამოუვლინდა ამ ასაკისთვის, რომელიც არ არის ჯერ როგორც დიაგნოზი ჩამოყალიბებული, კრისტალიზებული არ არის დიაგნოზად, ან არის მხოლოდ რაღაც ან შფოთვით აშლილობის ფაზაში, ან მხოლოდ აკვიატებული ნევროზის ფაზაში, ან რაღაცა სხვა ფაზაში, ხო, სანამ შეიძლება კიდე უფრო მძიმე დიაგნოზში გადავიდეს. ეს თვით მკურნალობას ემსგავსება ამ ნარკოტიკების მოხმარება. ეს არ არის მხოლოდ გართობა, რომ კაი დროს ვატარებთ. ეს უკვე სხვა მნიშვნელობასაც იძენს, რომ ისინი პრაქტიკულად მკურნალობას ეწევენ ამიტომ. რომ მე რო ვეწევი, ანუ ვსვავ, ანუ რაღაცას მოვიხმარ, მე გძნობ თავს უკეთ. ამიტომ ეს არის, რაც მე მინდა რომ ვაკეთო, იმიტომ რომ აგგრძნობ თავს უფრო, ვთქვათ, გამოხატულობთ, უფრო თავისუფლდები რაღაცეებისგან, ამიტომ მეტად კონტაქტობ სხვებთან, უფრო თავდაჯერებული ვარ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე იწყება მისი ხშირი მოხმარება. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ფიზიკური დამოკიდებულების სინდრომიც არის. მაგრამ მეორეს მხრივ, როცა ვაპარკოთ უკვე ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებაზე, ეს არის, რომ წარმოიდგინეთ, როცა ადამიანი გრძნობს, რომ ამ ნივთიერების ქვეშ უკეთ ფუნქციონირებს და უფრო მოწონს თავისი თავი, ხო? თქვათ, ჩამოვართვით ეს და დავდოთ ფხიზელი და არ მოუარეთ არაფერს, რის გამოთაც ის იღებდა ამ ნარკოტიკებს. მაშინ რას ვიტოვებთ ხელში, რა შეგრჩება ხელში, ხო? ისევ ესე იგი რაღაცა დატანჯული, რაღაც მდგომარეობით ადამიანი, რომელსაც ისევ მიიღწვის ამისკენ. ანუ აბსტინენციაზე ვლაპარაკობთ, ამ დროს დროებითა, ხო? შეწყვეტა, უცებ შეწყვეტა მოხმარება. არამედ იმიტომ, რატომაც მათ დაიწყეს ნარკოტიკის მოხმარება, რომ მათ ქონდათ რაღაც მდგომარეობა, რის გამოთაც ისინი თვით მკურნალობას ეწეოდნენ ამისგან. აი ეს ცენტრის დროსაც უძალემ ძიმე ფსიქოლოგიური განწყობა მათ მე რომ და მე ვიცი ყოველ შემთხვევაში მე არა ფსიქოლოგი რა ვიცი რომ უზრ შემთხვევაში დანაშაულობდა ლამდეც მიდიან და ძალიან ფსიქოლოგი პრობლემები. ანუ ეს რატომ იქნება ეს მცირე პერიოდში, აბსტინენციის პერიოდში? აბსტინენციის პერიოდში რა ხდება, რომ პირველ რიგში, როდესაც ტვინის მეტაბოლური სისტემა არის დარღვეული, ანუ ადამიანი, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, აი თქვენ ეხლა როგორ ხართ. ეს არის და იმაზე დამოკიდებული, თუ თქვენი მეტაბოლური ტვინის მეტაბოლური სისტემა როგორ მუშაობს, ხო? თქო რომ შეგიძლიათ თქვენ თავს რაღაცა ან აიძულოთ რაღაცა გააკეთოთ, ან სურვილი გიჩნდებათ რაღაცის, ან იცით რომ დღეს აქ უნდა მოხვიდეთ, ხო? ეს არის თქვენ ტვინში მიმდინარე პროცესი, რომელიც ამ რაღაცებს წყვეტს. და ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ყველაფერი ის როგორც ეხლა ხართ, იყოს არეული. შესაბამისად, ყველა ნებისმიერი შემდეგი გრძნობა, რაც გიჩნდებათ, რომელიც შეიძლება იყოს გადაჭარბებული, ძალიან აგზნებული, ასე ვთქვათ, გატიტლებულიც კი რაღაც მომენტში, ანუ ნერვული სისტემა, რომელსაც რო შეეხები, დენის დარტყმასავით არის. ანუ ეს მდგომარეობებია, თორემ აბსტინენციის დროს ის, რასაც ფიზიკურად გრძნობენ ადამიანები, არ არის, ანუ ტკივილის მას ვიძახებ, ასე ვთქვათ, მოცულობას, არ არის ისეთი მასშტაბური სინამდვილეში, როგორც ისინი გრძნობენ. და მხოლოდ იმიტომ გრძნობენ ასე მძაფრად, რომ ეს არის მათი ნერვული სისტემის და მეტაბოლური სისტემის აღრევის ბრალი. და იმისთვის, რომ მათ აღარ განიცადონ ეს ტკივილი და აღარ განიცადონ ეს ცუდატყოფნა, რა თქმა უნდა, ხშირად არის ხოლმე ასეთ შემთხვევებში, რომ მიმართავენ ასეთ ზომებს. ფსიქოლოგიურ კონტექსტში მაინტერესებს, ეხლა ნარკოტიკების დამოხმარება, ეს მოხმარების შედეგად ძალიან შედად ხდება მის პრობლემები, რა თქმა უნდა, განრისხება არის, რაღაც გაბრაზება, შეიძლება სხვადასხვა პროვოცირებული გარემოებები კონდეს, მაგრამ როგორია მათ შორის აქვთ ამათ, ესე ვთქვათ, თავიანთი ემოციების კონტროლის შესაძლებლობა, ახერხებენ, რომ ეს რაღაც თავიანთი საქციელი რაღაც ფორმით გააკონტროლონ, თუ ჩარევა არის ჩვენ ვერებით რაღაცა მომენტებში, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ჩვენ მაინც ვეფუძნებით აი ამ ნეირობიოლოგიურ საფუძველს აუცილებლად, იმიტომ რომ თუ ეს ნეირობიოლოგიური საფუძველი არ არის გასწორებული, ძალიან რთულია მხოლოდ თერაპიით რამის მიღწევა. ამიტომ ჩვენ ხშირად ვიხმართ დამხმარე საშუალებებს, იქნება ეს ფსიქიატრი, თუ ნევროლოგი, თუ ნარკოლოგი და ასე შემდეგ, იმისთვის რომ აღკვეთოთ ან დავეხმაროთ ადამიანის რაღაცა მდგომარეობების კონტროლში. ეხლა პირველ რიგში ყველაზე მეტად გახა, რაც მოდის ხოლმე, როდესაც ადამიანები ფხიზლდებიან, ეს არის ძალიან ღრმა დეპრესია. და მე ამას ვლაპარაკობ კლინიკურ დეპრესიაზე და არა იმ დეპრესიაზე, რომელსაც შეიძლება ჩვენ სიტყვის მასალად ხმარობთ ხოლმე ჩვენი ცუდი ხასიათის გამოსახატავად. ასევე შფოთვითი აშლილობა, რომელიც საკმაოდ მძიმე მდგომარეობა არის, ასევე სხვადასხვა
ფსიქოტური პრობლემები, უფრო ფსიქოზური რეგისტრის აშლილობები, ბიპოლარული აშლილობა იქნება ეს, თუ შეიძლება შიზოტიპური, ან აი შიზოფრენია, ან სხვა შიზომდგომარეობები, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება შეგხვდეს ჩვენ არასოდეს ეს მდგომარეობები არ იყოს დიაგნოსტირებული სხვა შემთხვევაში. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის ხვდებოდნენ საავადმყოფოებში მხოლოდ ნარკომოხმარების პრობლემით. და რო გამოდიოდნენ იქიდან, მერე მოდიოდა ეს დიაგნოზები და ეს სიმპტომები. ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენ ყოლია ისეთი პაციენტები, რომლებიც 50 წლის ასაკში ქონიათ შიზოფრენია და ცხოვრებაში დიაგნოსტირებულები არ ყოფილან და იყვნენ ასე ვთქვათ დიაგნოსტირებულები როგორც ან ნარკომომხმარებლები, ან როგორც ალკოჰოლმომხმარებლები და არა სხვა. და ამიტომ ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა მედიკამენტოზური დახმარება მნიშვნელოვნად და უკვე რეაბილიტაციის პროცესი ფსიქოლოგიური მიდის უკვე სხვა კუთხით. სხვა კუთხით და სხვა ნიშნულებზე და სხვა იმედრო მუშაობთ. ეს არის სამე მაინტერესია, როცა ვლინდება აგრესია და მძიმე ფორმით როცა ვლინდება ამ შემთხვევაში და შემდეგ უკვე პოსტპერიოდი. თუ არის ინამდვილი გრძნობა წმინდა მომხმარებლების მხრიდან იმ ქმედების, იმ ასოციალური ქმედების მიმართ, რაც დაუშვათ მაგას. გააჩნია კახა, იმიტომ რომ არის ესეთი მდგომარეობა, ესეთი დიაგნოზი, ასე ვთქვათ, რომელსაც ყველა ფსიქოპატია. ფსიქოპატიას არ არის რაც ახლა უკვე იხმარება, უფრო რაღაცა სოციალურ პათოლოგია, სოციალურ აშლილობად ასახმარობენ, მაგრამ ის ბრუნდება ეს ტერმინი ისევ მოხმარებაში. იმიტომ რომ ფსიქოპატია ეს არის აბსოლუტური ასე ვთქვათ ტვინის ორგანულ დონეზე დაზიანება, რომელიც შეიძლება იყოს თანდაყოლილი, ანუ ადამიანი გაჩნდეს ამ მდგომარეობით და შეიძლება იყოს შეძენილი ზუსტად ნარკოტიკების მოხმარებისგან. ანუ შეიძლება რომ იყოს დაზიანებული ნუშისებრი სხეული, ამიგდალა სხვა სიტყვებით, რომელიც გამოყოფს ისეთ მისი ნეირონული აქტივობა, რომელიც ფრონტალურ ტვინთან არის კავშირში, უკვე ხდის აი ესეთ გრძნობებს, ასე თქვენ ლაპარაკობთ, თქვა ემპათია იქნება, ანუ თანაგრძნობა, ეს რაღაცა სინანული და ასე შემდეგ, აი ამასთან არის კავშირში. ეხლა როდესაც შეიძლება რომ მეტაბოლური დარღვევის დროს, როდესაც რაც წევა მილაპარაკეთ აღწერე აი ამ პერიოდში, შემდეგ როდესაც ადამიანი ინარჩუნებს დიდი ხნის სიფხიზლეს და შემოსულია თერაპიაში და ახდენს თავისი პრობლემების მოგვარებას, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი შანსი არის რომ ეს ბალანსი აღდგეს. ანუ დაიწყოს ნეირონული აქტივობა ნუშისებრ სხეულში იმისთვის რომ ეს გრძნობები ისევ შემოვიდეს ადამიანის შეგრძნებების ასე ვთქვათ პალიტრაში. მაგრამ თუ ეს არის ისეთი ორგანული დაზიანება, რომელიც თანდაყოლილია და ამით გაჩნდა ადამიანი, ხო? იქაც არის ტიპ სხვა თერაპიები, რომლითაც კონტროლდება ეს მდგომარეობა, კონტროლდება ეს აგრესიულობა, მაგალითად აგრესიის მართვა და ასე შემდეგ. შეიძლება ეს ორგანულ დონეზე არასოდეს არ აღდგეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც შესაძლებელია, რომ მათ მოახერხონ თავისი მდგომარეობის მართვა. ამიტომ აი ეს არის ამაზე დამოკიდებული და ამიტომაც არის ეს რეაბილიტაციები უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე მხოლოდ თქვათ დეტოქსი ან სხვა ტიპის, როცა ადამიანს უნდა რომ განთავისუფდეს ამ სკეხა. თუ არ უნდა განთავისუფლება და მე ამასაც პატივცემ. ხო, პატივცემ ახლა ამ გადაწყვეტილებასაც, იმიტომ რომ ხა ჩვენ ყოველს ჩვენი ცხოვრება გვაქვს და ბოლო-ბოლო ახლა მე ვწყვეტ ჩემს ცხოვრებას, ხო? რა თქმა უნდა, შეიძლება ის იყოს ლეგალურად ჩართული თქვათ მეტადონის პროგრამაში, და იყოს სულ და არ უნდა ეს გამოსვლამ პერიოდები ქონდეს, როცა გამოდის და მე ისე ვბრუნდება, შეიძლება სხვადასხვა არჩევანი არსებობს. სალომე, აი ესეთი კითხვა მეშდება, არის თუ არა ეს ნარკოტიკების მომხმარებელი, ესე ვთქვათ, კონცენტრირებული ისეთ ქცევაზე, რომელიც მუდმივად მისი მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე არის მიმართული. არა, რა თქმა უნდა. არა, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში გვესმის, რომ ის იმას რაც არ უნდა ელაპარაკო, მაინც არ გაიგებს, ის მაინც იმ მასშტაბოდ არის საზოგადოების ესეთი მიდგომა, რომ ამ ასე ვთქვათ ადამიანებს ნარკოტიკების მომხმარებლებს მიიჩნევენ ასე ვთქვათ თავიანთი მოთხოვნილების დაკმაყოფილების გამო ყველაფერზე ძახსნელ. იცით როგორ ვთქვათ, მე მესმის საზოგადოებისაც, იმიტომ რომ ეს ისეთი მასშტაბური პრობლემაა ჩვენ ქვეყანაში, რომ
პრაქტიკულად ოჯახი არ დარჩევისას არ შეეხო ეს მდგომარეობა. აქედან გამომდინარე ის ზიანი, რომელიც ნარკოტიკის მოხმარებასთან ახლოს ხოლმე მიადგა ბევრ ოჯახს და მესმის, რომ მათი სუბიექტური დამოკიდებულება არის ხშირად აგრესიული ამ საკითხის მიმართ. მაგრამ ჩვენ რასაც ყოველთვის ვაკეთებთ იმ ოჯახებთან, რომლის შვილებიც მუშაობთ ოჯახებთანაც მუშაობთ. აუცილებლად მუშაობთ იმ ოჯახებთან, რომლებსაც აქვთ ამის სურვილი. ჩვენ არ ვეჭრებით მათ სივრცეში, რომ გინდათ თუ არა, უნდა მოგვისმინო, მაგრამ თუ ისინი გრძნობენ, რომ მათ ჭირდებათ, რომ იცოდნენ ამ მდგომარეობაზე მეტი და ხელი შეუწყონ თავიანთ შვილებს თუ ქმრებს თუ ასე შემდეგ, რომ ვთქვათ, გაერკვნენ და ხელი შეუწყონ, რომ გამოფხიზდეს და ვთქვათ, იყოს კარგად ადამიანი, რა თქმა უნდა, ჩვენ მათ ამ შემთხვევაში ვეხმარებით. ეჯერად ინტერვენცია თუ უბრალოდ მოდიან, რჩებიან, ინტერესდებიან და ბოლომდე არიან ჩართული იმეს. არა, უფრო ხშირად ეს არის ერთჯერადი ინტერვენცია. რომ ვთქვა, აი რა გავაკეთო ახლა მე და რა ჩემი როლი როგორი უნდა იყოს, ვთქვა, აი ამ რეაბილიტაციის პროცესში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვაძრავთ მათ სრულ ინფორმაციას ამ დაავადების შესახებ და ამას კიდევ ერთხელ და 1000-ჯერ უნდა გავუსვათ ხაზი, რომ ნარკოდამოკიდებულება ეს არის ფსიქიკური დაავადება, აშლილობა და არა მხოლოდ ქცევითი პრობლემა, იმიტომ რომ მესმის, რომ ადამიანებს ამ დაავადებაში ყველაზე მეტად ეს ქცევითი კომპონენტი აღიზიანებთ, მაგრამ ამის მიღმა უფრო დიდი რაღაცა არსებობს. მაგალითად ისეთი რაღაცა, როგორც არის, რაც წეღა მილაპარაკე, რომ ხშირად ნარკოდამოკიდებულება ეს არის მეორადი დიაგნოზი აბსოლუტურად და პირველადი არის უფრო მძიმე და ადამიანები უფრო თვითკურნალობას ეწევიან ხშირად ამითი. არის კიდე ასეთი რაღაცაც, რომ მოზარდობის პერიოდში, როდესაც ისედაც ყველაზე რთული პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში ეს გარდატეხის ასაკი, თქვენ იწყებენ ისინი რაღაცა მოხმარებას თუნდაც გართობის მიზნით, სიტყვაზე ავიღოთ, რომ თუნდაც გართობის მიზნით ხშირად იწყებენ მის მოხმარებას. ის ისეთ მნიშვნელოვან დარღვევებს ახდენს ტვინის ორგანულ ბირთვში, ასე ვთქვათ, და მათ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, რომ არაფრით არ შეიძლება ამ მდგომარეობას ეწოდოს მხოლოდ ქცევითი დარღვევა. ეს არის ფსიქიკური დარღვევა და ამის გააზრება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფსიქიკური დარღვევა ეს ნიშნავს რიგი საკითხების დარღვევას ფსიქიკაში, რომელზეც ადამიანს თუ არ იმკურნალო, კონტროლი არ აქვს. როგორ შეიძლება იყოს ესეთი უგულო, რომ ვთქვათ, იმაშვებიან ასეთი, ეს რო არის შენიშვნა მათზე, ან როგორ აკეთებ ამას, როგორ მაწყენინე ამდენჯერ და ასე შემდეგ. ეს არ არის ამ ადამიანების კონტროლის ქვეშ ხშირად, იმიტომ რომ მათი მეტაბოლური სისტემა, მათი ფსიქიკა არის აბსოლუტურად დაზიანებული. და როდესაც ჩვენ ვაპარკოთ რეაბილიტაციაზე და რატო არის მნიშვნელოვანი რეაბილიტაცია ამ პროცესში, ზუსტად ამიტომ, რომ ეს ფსიქიკური პრობლემები მოსაგვარებელია. მხოლოდ ამ ფონზე შეიძლება, რომ ადამიანმა შეინარჩუნოს სიფხიზლე და იყოს სოციალური ინტეგრაცია, განიცადოს სოციუმში, იყოს ფუნქციური, იმუშაოს, უყვარდეს და ასე შემდეგ. ანუ აქვს ზოგადი სიტუაციიდან გამომდინარე, რამდენად არის რეალობი, ესე ვთქვათ, რეალობიდან თავის დაღწევა, ესე ვთქვათ, წინაპირობა ნარკოტიკების მოხმარების. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ახალგაზრდები არიან მომშევარი, რეალურად ისინი მოწყვეტილი არიან ყველაფერზე, ამიტომ ერთ-ერთი გზა მოძებნეს. არის კი ეს, ესე ვთქვათ, რეალობიდან მოწყვეტის ერთ-ერთი შედეგი, უბრალოდ ნარკოტიკების მოხმარების დაწყება. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, ასე ვთქვათ, რატომაც შეიძლება, რომ ადამიანს ჰქონდეს ამის სურვილი, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება იყოს კიდევ ერთხელ რაღაცა, ვთქვათ, ვთქვათ, ის ჯგუფები, რომლებ ვინ არის რისკის ქვეშ, რა ტიპის ადამიანები არიან რისკის ქვეშ, რომ შეიძლება მათ გაუჩნდეს ნარკოტიკის პრობლემა. უკიდურესი სიღარიბე, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მარკერი. ასე ვთქვათ, კონფლიქტური ოჯახები, სადაც ხდება ძალიან ცუდი ფაქტები და აღარ მინდა ჩამოთვლა. პრინციპში იმის გამოც გაურბიან რეალურად. რა თქმა უნდა, მამასაზრდელია. რა თქმა უნდა, ანუ ბევრი არის რისკ ფაქტორი, ასე ვთქვათ, რატომაც არიან ზოგი ადამიანი უფრო მოწყვლადი იმისკენ, რომ მოუნდეს მას ნარკოტიკის მოხან, მიდრიკოს, ვთქვათ, მისი ხშირი მოხმარებისკენ და არა, ვთქვათ, სხვა ადამიანები. რა თქმა უნდა, ესეთი რისკ ფაქტორები არსებობს და სახელმწიფომ უნდა გაითვალისწინოს ეს და იმუშაოს ამაზე. ის ჯგუფები, რომლებიც მუშაობენ ამ თემაზე, ყოველ მხრივ უნდა შეისწავლოს მდგომარეობა, იმიტომ რომ პრევენცია ალბათ არის ყველაზე კარგი მეთოდი იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს.
საინტერესო იქნება სალონი აკამიოთ მაშინ რა თვისებები ხარდება ზოგადად მომხარებელ ადამიანებში რა არის ეს განწყობები ხასიათი დამოკიდებულება ურთიერთობა აი რა თვისებები ხარდება ის განსაკუთრებით ნეგატიური რა თქმა უნდა რომელიც უკვე მას რაღაც საზოგადოებაში ასოციალურად წარმოაჩენს მე ვფიქრობ რომ ყველაზე ასოციალურად ალბათ წარმოაჩენთ ზუსტად ის ფაქტი რომ ხშირად აი ამ აბსტინენციის სინდრომის დროს ანუ რასაც ლომკას ეძახიან ამ სინდრომის დროს ხშირად არის ხოლმე რაღაც ფაქტები ვთქვათ კრიმინალის და ალბათ ეს არის ყველაზე მეტად რასაც საზოგადოება ყურადღებას აქცევს და რატომაც ღიზიანდება ვთქვათ ნარკოტიკის მომხმარებელზე მაგრამ მეორეს მხრივ მე ვფიქრობ რომ შეიძლება თვითონ არაფხიზელი მდგომარეობაც როგორც ასეთი იყოს ადამიანისთვის გამაღიზიანებელი ვთქვათ კომუნიკაციის დროს და ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი მაგრამ მეორეს მხრივ მე ვფიქრობ რომ თვითონ არ შეიძლება და ვერანაირად ვერ ვიტყვით რომ ყველა მომხმარებელს აქვს ერთი და იგივე ტიპის მიდრეკილებები და ერთი და იგივე ტიპის პიროვნული განვითარება აბსოლუტურად ამდენ ხალხს რა თქმა უნდა ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და ეს ინდივიდუალურობა არასოდეს არ იკარგება რა თქმა უნდა როგორც არც ერთი დაავადების დროს ნუ ნარკოტიკების მომხმარება რო ქვეყანაში სტიგმატიზებულია პირველი არის ამას რო კი გაშემოყოფთათვის რა ასე ვთქვათ საფთხის მომტანე ან ნარკოტიკების მომხმარებელი მე მუშაობ როგორც ფსიქოლოგი ისე გეკითხები მისი ქცევით რამდენად ზიანს აყენებს გარშემო საზოგადოებას საფრთხე როგორც ესეთი იცით რა როგორ გითხრა თვითონ ინდივიდუალურად ხო რა თქმა უნდა ინდივიდუალურად დიდი მე რატო საზოგადოება გლობალურად აღნიშნავს თუ ერთი მომხმარებელი რამე ასოციალურია მისი ქმედებით ესე თქვა გონია ყველა ყველა განზოგადება ხდება და განზოგადება ხდება ამ პრობლემაში და ამიტომ ესე მასშტაბურად შეიძლება ჩვენ ავწონოთ და შევაფასოთ რაღაც საზოგადოებისთვის ესენი არიან ქვეყნის დამოკიდებულება და აბსოლუტურად ესენი არიან ქვეყნის მომავალი და სოციუმის შემოდაბნებას არანაირად ხელი არ შეუწყოთ ასე შეფასება შეიძლება მე ვფიქრობ რომ ის ფუფუნება არ გვაქვს ჩვენ ქვეყანაში ისედაც რომ ახალგაზრდა ადამიანებს არ შეუწყოთ ხელი და ბრუნდნენ სოციალურში. ხო, იმიტომ რომ ნამდვილად ჩვენ არ გვაქვს ამის ფუფუნება დღეს ქვეყანაში რომ დავკარგოთ ახალგაზრდა ადამიანები და თუნდაც ასაკის ასე თქვა შუახნის ასაკის ან უფრო ასაკოვანი ნამდვილად. ეს პირველ რიგში. ხა მეორე რიგში როგორც ესეთი აი ეს კრიმინალიზება ამ ადამიანების რა თქმა უნდა ამის ძალიან წინააღმდეგი ვარ მე, იმიტომ რომ ხა ამასაც არ ვამბობ ჰაერში და ამ სიტყვებს ჰაერზე რა თქმა უნდა ეს არის ჩემი პირადი გამოცდილება მათთან უკვე 8 წელი ურთიერთობის და ასეთი ინტენსიური ურთიერთობის ყოველდღიურად ისინი დადიან ცენტრში. ამიტომ რა თქმა უნდა არ შეიძლება რომ ერთი შემთხვევა ან თუნდაც რამოდენიმე შემთხვევის განზოგადება მოვახდინოთ მთლიან ჯგუფ ადამიანებს. ეს არასოდეს არ შეიძლება არც ერთი დაავადების დროს, იგივე ეს განიციან შიზოფრენიით დაავადებული ადამიანები რომ მათი შეიძლება ზოგჯერ ერთი შიზოფრენიული დიაგნოზის მქონე ადამიანის რაღაცა ქცევა, რომელიც შეიძლება იყოს კრიმინალური ან ასე შემდეგ, განზოგადდეს ახლა მთელ სხვა ამ სპექტრის ხო დიაგნოზა და აქ ზუსტად იგივე მდგომარეობა. და მე ყველაზე მეტად რასაც ყოველთვის აი რაც უჭირთ ადამიანებს რომ გაიგონ არის ის რომ რატო არის ეს დაავადება, ფსიქიკური დაავადება. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის რომ აი ეს ოჯახის წევრები განსაკუთრებით, რომ იმიტომ პირველი მაინც ოჯახი არის, ვინც უნდა ჩაერთოს რეაბილიტაციაში და შემდეგ თქვა თელი საზოგადოება. თუ ოჯახისგან ადამიანს ხარდაჭერა ექნება, ის მოიპოვებს თქვა სოციუმშიც რაღაც ტიპის ხარდაჭერას. და თუ ეს ოჯახიდან გაირიყება, მას გარიყავს მეზობელიც. ჩვენთან ოჯახიც ძალიან ესე თქვა სირთულეა, კი. ამ თვითონ უქმნის თავის ოჯახის წევრს, ნათმოდი იმისა რომ დაეხმაროს და უშოთ და ან თანხლება გაუწიოს და სცადოს ყველაფერი უბიძგებენ რომ სახლიდანაც კი წავიდნენ. კი. რომ მათი ყოველგან საშაპოს რომ რაც მე ვფიქრობ არასდროს დამოკიდებულება, არასდროს მდგომა, ანუ გეტა ოჯახში პრობლემა ოჯახში. პირველი არის ოჯახი, ჩემი ოჯახშიც შენ საკუთარი ოჯახის წევრის მემართა არ ხარ ესე ვთქვათ მგზნობიარე. მეზობელს მეზობელს ვერ მოთხო შენი ოჯახის მომართების ამას და მეზობელს არ აინტერესებს. როდის არის სალომე ეფექტური უკვე ის პროცესი, რასაც ის ინტერესიოც, რასაც ხენ ახორციელებს ფსიქოლოგიური დახმარება, ეს ნებისმიერ ეტაპზე ნარკოტიკების მომხმარებლისთვის თანხლებია, თუ არის რაღაც პერიოდი, როცა უკვე ეს იწყება, ანუ თქვენი ჩა ფსიქოლოგიური ჩარევა.
ეტაპები არის ესეთი, რომ პირველ რიგში როგორც უკვე აღმოჩნდა ჩვენთან მოდიან ადამიანები, ვისაც უნდა რომ განთავისუფლდეს დამოკიდებულებისგან, ხო? ანუ აღარ უნდათ რომ მოიხმარონ ნიშნულებია პრინციპში. ან კურნალბა უნდა. აი, ესეთი მომენტია, რომ ის ადამიანები, ვინც არიან ფხიზლები, ანუ გავლილი აქვს დეტოქსი და უჭერთ სიხარულის შენარჩუნება და ამიტომ მოდიან თქვა ჩვენთან, ეს ერთი. მეორე, ის ადამიანები, რომლებიც არიან პროგრამაში, მეტადონის და უნდათ პროგრამის დატოვება, მაგრამ იციან რომ გაუჭირდებათ და ამიტომ თქვა მოდიან რომ შეინარჩუნონ ეს სიფხიზლე და თქვა გადალახონ ის პერიოდი. ანუ ყველა ის ადამიანი, ვისაც უნდა რომ ნივთიერებისგან იყოს თავისუფალი. ასე დეტოქსით თუ მეტადონის პროგრამით თუ ასე შემდეგ ამის გავლით არ აქვს მნიშვნელობა. ძალიან ხშირად ისეთი ადამიანები, რომლებიც საწყის ეტაპზე არიან მოხმარების და ხვდებიან რომ ტოპავენ, უკვე რაღაცა უფრო დიდში და უმაც უფრო მეტის სურვილი აქვს და აღარ უნდათ რომ გადავიდნენ სხვა ეტაპზე ასეთებს. როდესაც თქვა შემოდიან მეტადონის პროგრამის პაციენტები, რა თქმა უნდა, იქ ხდება უკვე ნელ-ნელა ჩამოკლება მეტადონის და შემდეგ გამოსვლა იმისთვის, რომ იმიტომ მიზანიც ეს არის მათი და ჩვენ ამაში ვეხმარებით მათ. მაგრამ შემდეგ როდესაც უკვე დგება ეს ტოტალური სიფხიზლე, ხო, ჩვენთვის მთავარი არის ორი ფაქტორი. პირველი, შენარჩუნდეს სიფხიზლე, ანუ ვასწავლოთ ადამიანს, მივცეთ ასე თქვა იარაღი, როგორ შეინარჩუნოს ეს სიფხიზლე, როგორ თქვას უარი, როგორ გაუმკლავდეს აი ამ სურვილს და უტოლოს და ასე შემდეგ. როგორ უნდა იცხოვროს მეფი ბოლოს, ეს მინდოდა მეკითხა და მაგრამ გავაკეთე. და მეორე მხრივ აღმოფხრათ ის პრობლემები, რომლებიც მათ ფსიქიკურად აქვთ. როგორც გითხარით, ფსიქიკურად მათ ბევრი პრობლემა აქვთ. აი ამ ნივთიერებების მოხმარებიდან დაწყებული, იმ დამთავრებული შეწყვეტას მას განვითარება რაღაცა ეტაპზე. ამიტომ ჩვენ უკვე ვეხმარებთ აქ მუშაობთ ყველა დონეზე, ცნობიერ დონეზე, არაცნობიერ დონეზე, ფიზიკური აქტივობის დონეზე, აი ყველანაირად. ძალიან ხშირად გვაქვს ისეთი თერაპიები, რომელიც არის მაგალითად მუსიკის თერაპია, როდესაც ისინი მღერიან. ახლა ზოგჯერ რომ მოდიან ხოლმე სასაცილოდაც კი ეჩვენებათ, რომ რას შეიძლება დამეხმაროს ახლა სიმღერა მღერიან. არა, სიმღერა ეს არის სუნთქვის ვარჯიში, ანუ სწორად ჩაისუნთქო იმის ბგერა სწორად გამოუშვა. ეს უწყობს ხელს ჟანგბადით მომარაგდეს ტვინი უფრო მეტად. შემდეგ თვითონ მუსიკა და კარგად სიმღერის გამოსვლა, რატო გვიყვარს ყოველს მუსიკის მოსმენა და თუნდაც სიმღერა, ხო, ეს გამოყოფს ენდორფინებს, ბედნიერების ჰორმონებს, ხდება ადამიანი უფრო აღტაცებული, უფრო ბედნიერი რაღაც მოვლენებით. ანუ ისინი სწავლობენ რეალობაში და სიფხიზლეში ადაპტირებას უკვე სხვა მოცემულობით და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ასე ვთქვათ, კიდევ მუშაობთ ბევრ ტრამვაზე, რომელიც შეიძლება ედოს საფუძვლად, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ უკიდურეს სიღარები ან ძალიან ესეთი ოჯახები, სადაც ხო, სადაც ცუდი ძალადობები ხდება, ეს იყოს საფუძველი, ამიტომ აი ამ ტრამვებზეც მუშაობთ. მუშაობთ ახლა და ამ დროს რეალობის შენარჩუნებაში, პრევენციაზე, ყველაფერზე, რაც კი მოიცავს, ამიტომაც არის ეს მულტიმოდალური. ხო, მე ვიცი თქვენი ორგანიზაცია და ამ ორგანიზაციაში დასკვნული ადამიანების პროფესიონალიზმი ძალიან კარგად მესმის, გაცნობიერებული მომა. ერთმა ინტერესებს, ჩვენ ამ დიდი ამ გლობალური პრობლემის წინაშე რო გავართ, ანუ ესე ვთქვა, ნარკომანია ჩვენ პრობლემა. ჩვენი აკადემიური საზოგადოება, ფსიქოლოგი აკადემიური კუთხით თუ გვაქვს ჩვენ ესე ვთქვა ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, რაღაც ისეთი გუნდი აკადემიური მიმართულებით, რომელიც შეძლებს დაუშვათ მირუბითად, თქვა ქვეყანამ გამოაცხადა თავისუფალი დამოკიდებულება, დეკრიმინალიზაცია, გამოვიდნენ ეს ადამიანები, აღარ იყო სტიგმა, უნდა მკურნალობა, რეაბილიტაცია. გვაქვს ჩვენ შესაძლებლობა ქვეყანას ადამიანური რესურსის თვალსაზრისით წმინდა აკადემიური კუთხით არიან ეს. რეალო ფსიქოლოგი ხო ჩვენი ახალი საქართველოს რეალობაა ეს. ეს გამოცდილება ჩვენ ქვეყანას ყოველშემთხვევაში არ ქონდა. ერთეული ფსიქოლოგები იყვნენ ყოველშემთხვევაში სტუდენტობიდან. კი, ისიც უფრო ოდესა საბჭოთა განათლების ფსიქოლოგია. დღეს ჩვენ პასუხობთ თანამედროვე გამოწვევებს. მე ვფიქრობ ესეთ რაღაცას, რომ როგორც ახლა ყველაფერი რაღაც ჩანასახოვანია ამ ეტაპზე. თქვა ჩანასახოვანს ვერ დავარქმევ ახლა ფსიქოლოგიას უკვე, მაგრამ მაინც რაღაცა საწყის ეტაპებზე. ახლა მაგალითად ილია უნის აქვს თქვა ადიქტოლოგიის ასე ვთქვათ მიმართულება, სადაც ისინი ამზადებენ სტუდენტებს, რომ ადიქტოლოგიაში, ანუ მათ იცოდნენ აი ამ დამოკიდებულების ფსიქოლოგიას სწავლობენ სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან მცირე კონტინგენტია რამდენადაც მეც. ალბათ ხო, არ ვიცი მართალია. სულ 10-20 ბავშვი სწავლობს და რამდენად არის შესაძლებელი. მაგრამ ვიცით რა არის, ახლა ჩვენც მაგალითად ახლა ცენტრში ყავს ვინც მუშაობს კონკრეტულად აი ამ მეთოდზე, ამ მეთოდით ვართ ხუთი.
ეს კი ხუთი კაცი წელიწადში 300 კაცს ემსახურება. Da randomi 5 კაცი ცას თქვა კიდე 300 ხო რაღაცა რაღაცა იქნება. ეს მონაცემზე რაც მომხმარებლების ახედავს 5 კაცი და ბევრად ხო, ჯერჯერობით არა, მაგრამ ნუ მაინც უფრო სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ძალიან საინტერესო საუბარი იყო, მე დარწმუნებული ვარ, სალომე, ჩვენ კიდევ მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი. მე და ჩემს პანელებს შევახვედრე, რომ შევახსენო, რომ ესე თუ რადიო აშვიდი და 9-ის ეთერში იყო გადაცემა ნარკოპოლიტიკა. მადლობა მინდა გადავხადო ჩემს დომარ სალომე ფანჩიკიძეს. მე მშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.